მოგესალმები ჩემო უტკბილესებო და ძვირფასებო, მე მინდა მოგილოცოთ კალანდობის დღე, ანუ ნამდვილი საეკლესიო ახალი წელი. ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის ბედნიერების, სიხარულის და სიყვარულის და ოცნებების ასრულების და სიკეთის და მშვიდობის წელი. თითოეულ ოჯახში ყოფილიყოს ხვავის და ბარაქის წელი. ასევე მინდა მოგილოცოთ უფლის წინა დაცვეთის ხსენების დღეა და ასევე არის წმინდა ბასილი დიდის ხსენების დღე. მათი მადლით იყავი დალოცვილი, გახარებული და ბედნიერი. ძალიან მიყვარხარ და იხარე თორსავე სოფელ საშინა. მადლობა ყურადღებისთვის.